დამარჯობეთ ჰოლივუდიდან კი რეკო თავარ როლს ხართ დამკვიდრებული. რა ასრია, გაიხრა ავტეხო ამბავი, ეხა ფანცი ხვარ გამოუჩდები, თვალებს ვახამხამებდი. რა აი რა ხდება ეს? ბავშვობდან მოყვარდა ყურადღების ცენტრში ყოფნა. ცხოვრებაში არ მქონია აკრძალვა. თქვენებს ფიქრობდი, იცი? გავთხოვდები რაც არის. ერთ პირაში ვიყავი სუპერ პოპულარული. აღარ შემიძლია უკვე. ჩემი გმირი გიწოდე, ხელი გამომიწოდე, აი მაჯვე იწოდე, ჩემო ვაჟი გაწოდე.